Kutaisis meriaši ahali, adamiani su prevevis dacui zedam hadulobis ganqopileba sheikmna. Ahali ganqopileba zedam hadulobis samsakhurs daemata da masshi 5 adamiani dasakmdeba. Svileba sakrebulos xdomaze damdkises tumtsa opozitsiis mkhardajeris gareshe. Meriis shtatebis zrdasina saarchevno chdaejot miichnevs partia Evropuli Sakartvelos Kutaisis sakrebulos deputati Merab Meshveliani. Ახალი განყოფილების შექმნა იწყებს დაახლოებით 50000 ლარზე მეტი დამატებითი ფინანსური ნაწილის მობილიზებას ბიუჯეტში, რაც დამატებით გაზდის ხარჯებს. ასევე მინდა აღვნიშნო ისიც, რომ აქ ჭვიმა აქვს და ალბათაც ექნება, რომ ძირითადად დაინიშნებიან პარტიული აქტივის წარმომადგენლები. ახლა არჩევნები ახლოვდება, ამიტომ ოცნება დააპირებს დამატებით ადამიანთა გულების მოგებას, რომლებიც მათ აქტივს წარმოადგენენ და მთლიანობაში მინდა აღვნიშნო, რომ აქ ყველა ამ ფუნქციის შესრულება კიდევ ერთხელ მომობს შეეძლო სხვა თანამშრომლობა. Და განყოფილების შექმნაში დამატებითი ხარჯი. ახალი განყოფილების შექმნაში საეჭოს ვერაფერს ხედავს ზედამხედველობის სამსახურის ხელმძღვანელი ზვიას ჯავახია. მისი განმარტებით ახალი განყოფილების დამატება დელეგირებული უფლება მოსილების შედეგია, რომელთა განხორციელება ადგილზე ზედამხედველობის სამსახურს დაევალა. მიდაგეთრათ, რომ გადმოგვეცა ხმაურთან დაკავშირებით 1 ივლისიდან, ასევე რეკლამის შესახებ კანონით გადმოგვეცა, როდესაც რეალიზაციის დროს რეკლამირება არ შეიძლება თამბაქოს პროდუქციის, ასევე პოლიეთილენის პარკებთან, ასევე სხვა ნარჩენების მართვის კოდექსით გათვალისწინებული უფლებამოსილებების შესაბამისად დადგა უკვე დღის წესრიგში გარკვეული რაოდენობით გაზრდილიყო საშტატო ერთეულები. დელეგირებული უფლება მოსილების განხორციელებასთან ერთად სამსახურს ასევე გადმოეცა დაჯარიმების უფლებას. თუ ვინ იქნებიან ახალი განყოფილების თანამშრომლები, ჯერ უცნობია. ჯავახიას განმარტებით, მათი შერჩევა კონკურსის წესის მიხედვით მოხდება.